interesips? Ma interesips? Ma interesips sad gadi zhuari realobas da iluzia shoris. Anu sad tavrdeba realoba da sad iqeba tsarmosakhva tu erti da igivia es qualaperi tu. Ra khteba saretot, saidan movdivart da sait movdivart. Ar ma interesips. Ar ma interesips სხვისიც პირადი ცხოვრება. Არ მაინტერესებს ნეგატივი. Არ მაინტერესებს აზარტული თამაშები. არ მაინტერესებს ბუღალტერია. მაგრამ იმასაც ვაღიარებ, რომ ბუღალტერია ძალიან მნიშვნელოვანი რამეა და მაგის გარეშე არ გამოვა არაფერი. Მაგრამ დიდი მადლობა ბუღალტრებს, რომ არსებობენ და ვაფასებ ნამდვილად მათ შრომას. Махсос. Махсос სანამ ბოლოჭიკას დავლევდი. Махсос ბავშობა махсос კარგად. გურიაში გატარებული ჩემი ესეთი ტკბილი და მწვანე და სიყვარული ცავსე ბავშობა. Და ყველაფერი კარგი მახსოვს. Და ანუ ნეგატიურსაც შეეხება, ისიც უკვე პოზიტიურად მახსოვს. Ანუ მახსოვს, ყველაფერი მახსოვს. Მსხვენია. მსხვენია იმის, რომ აქამდე მსხვენოდა ხოლმე. Ანუ სიცხვილი რაღაც ისეთი, ანუ ალბათ რო გვაქვს ეგრძნობა რაღაც დონეზე, ანუ ინსტინქტის დონეზე საჭიროა ალბათ, რომ იმიტომ გვაქვს და იმიტომ მოგვცა ღმერთმა, რომ რაღაცის უნდა გცხვენოდე, რაღაცას არ უნდა გადააბიჯო. მაგრამ ის, რომ პანიკურად რო გცხვენია ხოლმე, ანუ ვიყავე ძალიან მორცხვი, ვიყავე ბავშვობაში და ეხლა მაგის ცხვენია, რომ ესე ძალიან როგორ შეიძლება გცხვენოდეს ადამიანს. უარყოფ. Რავი, ადრე არ უარყოფდი ხოლმე იდეაში. ეხლა კი არა, ადრე უფრო უარყოფდი ხოლმე, ეხლა არ უარყოფ რა. რაც არის, იმას ვამბობ. მალა. არ მალავ არაფერს. ანუ იგივე არის, თითქმის ახლოს არის ერთმანეთთან, უარყოფ და მალავ რაღაც კავშირში ალბათ. არაფერს არ მალავ და ვცდილობ რაც შეიძლება, ანუ დამალვა იგივე ტყუილია ხო შესაბამისად და შეიძლება უბრალოდ არ თქვა რა და ისო დამალო და სხვა რაღაცა თქვა რაც სინამდვილე არის, მაგას არ შვები ხოლმე და ზოგადად ვცდილობ რომ ტყუილის გარეშე ვიცხოვრო და ბევრად თავისუფლად გრძნობ თავს ეს ბოლო პერიოდი, როცა არაფერს არ მალავ, არ უარყოფ და ყველაფერს იღებ ისეც, როგორც არის და როგორც სამყარო შექმნა მშვენიერი და ჰარმონიული. ვინახავ. ვინახავ სიყვარულს, სიხარულს, გულში, სულში. ვინახავ. ალბათ ყველა ინახავს რაღაც საიდუმლოს და მეც ახლა რო გითხრა, რომ რაღაც ისეთი მაქვს რა, რაღაც ასაც. ანუ ისე როგორ არის, ის კი არ არის, რომ მალა უბრალოდ რაღაც კონკრეტულ ადამიანებთან ლაპარაკობ ხოლმე მაგ თემაზე რა. ალბათ რაღაც ისეთ საიდუმლოს ალბათ რა, ვინახავ უფრო თუ რამეს ვინახავ, არის პირველ რიგში სიყვარულს და მე საიდუმლოს. ან არ ვიცი, რაღაც არ მომეწონა ჩემი პასუხი ვინახავზე. ვინახავ. იცი რა არის, მოკლედ ვინახავს რაც შეეხება, ანუ იდეაში კარგია თუ ცხოვრობ აწყოთი რა, რეალური ამ წამით, რეალურად სხვა დრო არც არსებობს, მარტო აქ და ეხლა არსებობს რა. დანარჩენი ჩვენს თავშია. შესაბამისად ისეც მომავლისთვის ან კიდევ უფრო დიდი მომავლისთვის არაფერს არ ვინახავ რა, ვცდილობ რომ აწყოთი ვიცხოვრო. წამს. წამს ღმერთის, სიყვარულის,
კანონზომიერების, რაც ღმერთმა შექმნა ადამიანების. მოკლედ, წამს ამ სამყაროსი თავის ნირვანიან სამსარიანად, ანუ არაფერს არ უარყოფ და არაფერს არ გაურბივარ. მიკვირს. მიკვირს ეს გადათხრილი ქუჩები როდემდე უნდა იყოს გადათხრილი. თან მიხარია, რომ კეთდება იდეაში რა, ანუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, თუ გადათხრილია, კეთდება, მაგრამ მიკვირს როდემდე? მიხარია. აი, ხო გითხარი, გაუსწარი. გაუსწარი დროს. მიხარია. მიხარია ზოგადად, რომ ცოცხალი ვარ რა და მომცა სამყარო იმისა საშუალება და ბედნიერება, რომ თავი მეგზნო ადამიანად. მიხარია, რომ ამ ეპოქაში ცხოვრობ. ზუსტად აი აქ და ეხლა რა ეპოქაშიც მოგვიწია ცხოვრება და ძალიან ტექნოლოგიურად განვითარებულ ეპოქაში ცხოვრობ და რაღაც რევოლუციურ ეპოქაში და მადლობა სამყაროს, რომ მოვესწარი ამ ყველაფერს. მიხარია სხვისი ბედნიერება, სხვისი კარგად ყოფნა. ჩემიც რა თქმა უნდა მიხარია. მიხარია ბავშვებთან ურთიერთობა ძალიან. მოკლედ, მიხარია, რომ სიხარულის გრძნობა გააჩნია ადამიანს. დარდო. თუ დარდოფ, ანუ იდეაში, ადრე უფრო დარდიანი ტიპი ვიყავი ხოლმე რა. თუ დარდოფ, ისევ შეიძლება, ანუ საკუთარ თავზე არ დარდოფ, მოკლედ რა, რაღაცა ისე ცოტა ალტრუიზმში არ გადამივიდეს, ანუ რაღაცა. მაშინ მეშინია, მაგრამ თუ დარდოფ, სხვა ადამიანებზე უფრო დარდოფ, ვიდრე საკუთარ თავზე რა. აი ისევ ამ გადათხრილ გზებზე. დარდოფ, რომ იმდა რომ მალე გაკეთდეს რა. ვამაყობ. ვამაყობ. ჩემი თავით პირველ რიგში და აღონდ ზომიერების ფარგლებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზოგადად ის თემა, რომ აი რაც მაგარი ვარ, მე ვარ და რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ, კარგია აღონდ ზომიერების ფარგლებში, რა თქმა უნდა, თუ პლუს ხედავ და აფასებ, თუ მადლობას ეუბნები საკუთარ თავს და გარშემოყოფებს იმისთვის, რაც გაქვს და რაც გააკეთე და თუ იმის აზროვნება შეგიძლია და იმაზე ფიქრი, რომ რაც შესაძლებელი გაქვს და რაც მინუსი გაქვს, ცოტა შორიდან შეხედო საკუთარ თავს და გამოასწორო. ვაკეთებ. ვაკეთებ. ახლა გამახსენდა, B18 გქონდა GDS-ზე ასეთი შოუ და ჩვენი სლოგანი იყო მან: ვაკეთებ ყველაფერს პოლიტიკის გარდა. ეგ ფრაზა გამახსენდა ვაკეთებზე. ისე ვაკეთებ სიკეთეს. შენიერია ეს არის დასრულება ფრაზის. ვეფერები. ვეფერები ყველაფერს, ის მოფერებად შეიძლება. ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვს ადამიანს, რომ განიცადოს, რას ნიშნავს მოფერება, თვითონ განიცადოს, რომ სხვას ეფერება, ასევე განიცადოს ის, რომ სხვა რომ მას ეფერება. და ჩემი აზრით, ანუ არ მინდა ესე ჭკუის სწავლებაში ჩამეთვალოს, მაგრამ საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, მოფერება ჭირდება საკუთარ თავსაც კი. რომ შეიაქო, რა თქმა უნდა, ზომიერების ფარგლებში წეღანს აღნიშნე, შეიაქო მოეფერო, უთხრა რა ყოჩახ, რა კარგად გააკეთე ეს ყველაფერი, რა მაგარი ხარ. ასევე ყველას და ყველაფერს უხდება და სიამოვნებს მოფერება ბავშვს, ცოლს. ანუ მოფერება შეიძლება იყოს თქვა ფიზიკურად, მოეფერო თქვა ხელი, მოხვიო, თავზე გადაუსვა. ასევე მოფერება შეიძლება იყოს სიტყვით მოფერება და ძალიან დიდ სტიმულს აძლევს ადამიანს თუნდაც სიტყვით მოფერება და არასდროს არ უნდა დავიშუროთ ეს სიტყვით მოფერება, იმიტომ რომ სამყარო კანონზომიერია და სულ ესე ბუმერანგივით გვიბრუნებს, გვიტრიალებს ამ ყველაფერს.
სიამოვნებს? სიამოვნებს. ახლა იცი როგორ არის, აი ისე გაქვს დაალაგებული შეკითხვები, რომ აი თითქოს პასუხამდე შენ თვითონ მიყავა, რომ აი წეგან მოფერებაზე იყო საუბარი, ახლა სიამოვნებს, რა თქმა უნდა, მოფერებამ სიამოვნებს. სიამოვნებს, როცა ამ სამყაროს სრულფასოვან ნაწილად აღიქვავ თავს, კი არა, ყველა ამ სამყაროს სრულფასოვან ნაწილად, როცა აღმოაჩენმა ყველაფერს ერთი მომენტია, როცა გაგეხსნება და ხვდები, რომ ეს ყველაფერი არის იდეალური მექანიზმი, რომელიც ღმერთმა დაალაგა და შენც ამის ერთ-ერთი შეუცვლელი ნაწილი ხარ. მესიზმრება. სიზმრებსაც შეეხება ისეთი მისტიური მასტები არიან რა, მისტიური მოვლენები არიან, ანუ რა თქმა უნდა, არამატერიალური ტიპები არიან, ანუ სიზმარია. საკმაოდ საინტერესო მოვლენა არის. ბოლო დროს სიზმრებს აღარ ხედავ, მოკლედ, აი ჩემ გამოცდილებას გაუზიარებ თქვენს მაყურებელს. ამ ბოლო დროს დაკავებული ვარ აღმოსავლური პრაქტიკებით, ცოტა სულიერ პრაქტიკებით და მას შემდეგ, რაც უკვე წელიწად ნახევარი, ალბათ შეიძლება უფრო მეტი, დავსდევ ამ მედიტაციურ მდგომარეობას, ანუ მედიტირებ რა, მედიტაციას ვაკეთებ, უფრო არ არის სწორი სიტყვა, მაგრამ ნუ კარგად რომ გაიგონ ადამიანებმა ხსნი, ანუ ეს არის მდგომარეობა, როცა უნდა გამორთო ტვინი და უბრალოდ იგრძნო თავი ამ სამყაროს ნაწილად. და რაც ეს პრაქტიკა დავიწყე, მაგის მერე სიზმრები წავიდნენ ჩემი ცხოვრებიდან რა. წამიკითხავს ესეთი მოსაზრებაც, რომ ანუ არსებობს კიდე ვთქვათ ზესიზმრები, რომელიც რეალურად მართლა რაღაც შეიძლება სასწაულის სფეროში გავიყვანოთ ჟანრში, მაგრამ აი სიზმრები, რომელსაც ჩვენ უბრალო მოკვდავები ვხედავთ, იდეაში ტვინის წარმოსახვის ნაწილი ალბათ, და ტვინს თუ თავის ადგილას დააყენებ, რა თქმა უნდა, მოფერებით და სიყვარულით, ალბათ სიზმრებიც, ანუ ჩემ შემთხვევაში ასე იყო, სიზმრები ბოლო პერიოდია გაქრა ჩემი ცხოვრებიდან და მივხვდი, რომ ეს დიდი სიზმარი არის ეს ცხოვრება. ვეხმარები. ვეხმარები ყველას ყველაფრით, რითაც შემიძლია, რა თქმა უნდა, რაც ჩემს ძალებს არ აღემატება. ვეწევი. ვეწევი. მოკლედ, მარიხუანას არ ვეწევი, აღარ ვეწევი, ანუ მქონდა ეს გამოცდილებაც გავიარე ცხოვრებაში და აღარ ვეწევი. სამწუხაროდ ერთი მავნე ჩვენ მაინც მაქვს შემორჩენილი, არის ეს სიგარეტი, რომელსაც ვეწევი. და ანუ იდეა შეიძლება ითქვას, რომ სხვა კუთხით ჯანსაღ ცხოვრებას ვეწევი, მაგრამ ერთადერთი ვეწევიზე, რაც მავნეჩვევა შემომჩა, არის სიგარეტი, რომელზეც დავიწყე უკვე ფიქრი და მალე ალბათ გაუშვებ ჩემი ცხოვრებიდან, მადლობას ვეტყვი, მადლობას გადაუხდი და გავაცილებ ჩემი ცხოვრებიდან. მწყინს. ხანახან რაღაცები მწყინს ხოლმე რა, ადამიანი ვარ მეც ახლა. მწყინს ხოლმე, როცა არაფასებენ ამ ცხოვრებას, აი ყველაზე მეტად ეგ მწყინს. ადრე უფრო ბევრი რაღაც მწყინა, კურო ვარ ჰოროსკოპით და ცოტა კუროები, ისეთი მგრძნობიარე ტიპები ვართ რა და ისეთი მესაკუთრე ვიყავი, უფრო ისეთი ხარბი ეგო ვყავდა და თითქმის ყველაფერი მწყინდა. და დავიწყე საკუთარ თავზე მუშაობა, შევიცვალე და თითქმის არაფერი აღარ მწყინს ხოლმე. ხვდები, რომ ის იმის საქმეა, ეს ჩემი საქმეა და წენა უბრალოდ ეს არის შენი მოსაზრება და ვთქვათ, რეალობას არ შეესაბამება. აქედან გამომდინარე წყინს ხოლმე, როცა სათანადოდ არაფასებენ იმ საჩუქარს, რასაც ქვია ადამიანად ყოფნა. ხარჯავ. ხარჯავ ფულს. დიდი სიამოვნებით ხარჯავ, ხარჯავზე პირველი, რა თქმა უნდა, ფული მოგდის ახლა მეტი. შეიძლება დახარჯო, კიდე რა შეიძლება დახარჯო. დროს დახარჯო არ ქვია მაგას, უფრო ალბათ ჩემი აზრით, მაგრამ. კამათობ. კამათობ.
ამაზეც იგივეა რაც წენაზე. ბოლო პერიოდში უფრო ნაკლებად ვკამათობ, მაგრამ ვკამათობ ხოლმე უფრო აი ამ რაღაც ცოტა უფრო აი ამ მატერიალურის და სულიერის ამბებზე რა, ანუ აი კაკრას სად გადის ეგ ზღვარი და ნამხელა მნიშვნელობა აქვს ჩვენ ცხოვრებაში. თაღონთ ეს კამათი ვთქვათ რა თქმა უნდა რაღაც ჩხუბში და რაღაც შეურაცხყოფაში არ გადადის ხოლმე, უბრალოდ რაღაც დონეზე რა ვთქვათ, კამათში იბადება, ჭეშმარიტება ვთქვათ და უსმენ მუსიკას დიდი დოზით. მუსიკის გამო დიდ მადლობას უხდი სამყაროს, ზოგადად არსებობს მუსიკა და ერთ-ერთი შეუფასებელი რამ, რაც ადამიანს შეუქმნია ალბათ მუსიკა არის. ასევე უსმენ სამყაროს და ბუნებას და არანაკლები მუსიკა არის და ჩემი აზრით პირიქით, ანუ ადამიანის მიერ შექმნილი მუსიკა ზუსტად მაქედან გამომდინარეობს, რომ ვიღაც ძალიან ნიჭიერმა და ჭკვიანმა ორი დაუგდო და მოусმინა მაგ ყველაფერს და მერე მუსიკა დაწერა. ოკმანობ ხშირად სხვათა შორის რა, ადრე უფრო ხშირად ოკმანობდი, ახლა მაგაზეც ვმუშაობ. ოკმანობ ხაი ხანდახარ მაინც ის არის რა, ანუ ადამიანები ვართ მაინც აქ მატერიაში ვცხოვრობთ და ოკმანობ ხოლმე იმაზე. აი ხანდახან არის რომ აი ფულის თემა რომ აი ხა ეს ღირს ამდენის გადახდა თუ არ გის რაღაცაში რა, აი მაგაზა შეიძლება ხშირად იმას ვქნა ხოლმე რა, რომ ვიფიქრა რომ აი ეს ესე ხო არ ვქნაან ეს იქ უფრო იაფად ხო არ არის ეგეთ. კითხულობ წიგნებს, კითხულობ ლიტერატურას ინტერნეტშიც და ბოლო პერიოდში უსმენ კიდევაც წიგნებს და ვისაც იმის დრო არ აქვს, რომ წიგნი წაიკითხოს, ურჩევ, ძალიან კაი მეთოდი არის აუდიო წიგნები YouTube-ზეც. უფასო წიგნებიც ძალიან ბევრია, არის ფასიანი ვერსიებიც და ვისაც იმის დრო არ აქვს, თქვათ, რომ წიგნი წაიკითხოს და თქვათ, მანქანაში ბევრ დროს ატარებს, შეუძლია თქვათ YouTube-ით რაღაცნაირად შეაერთოს თავის ტელეფონი მანქანის დინამიკებში და იქ მოусმინოს, ან სახლშიც, კაი რაღაცას თქვათ, სამზარეულოში ტრიალებს ან რაღაც, შეუძლია ჩართოს აუდიო წიგნი, მოусმინოს, თან საჭმელი გააკეთოს და ასევე აი ხშირად არის ხოლმე, რომ ხო არის რომ ბავშვი ძირის წინ უკითხავ თქვათ წიგნს, ხო? ასევე არის აი მე და ჩემ შულს გვაქვს ხოლმე ეგ პრაქტიკა, რომ ვასმენინებ ხოლმე რა, ეხლა აუდიო წიგნი ვიპოვეთ პატარა უფლისწული ძალიან კარგი გახმოვანებით და უკვე მესამედ მოусმინა დანიმ, ანუ სამჯერ გადავიკითხეთ თუ მოусმინეთ ეგ წიგნი რა. როგორც გინდა ისე გაიგეთ. ვამზადებ, ას ვამზადებ. საჭმელს ვამზადებ კარგად სხვათა შორის, მით უმეტეს ამ პანდემიამ ხელი შეგვიწყდა ბოლო პერიოდში გატაცებული ვარ კულინარიით და საჭმელს ვამზადებ. პასტა გამომდის განსაკუთრებით კარგად, იმიტომ რომ რთულიც არ არის ეგეთი. ვუყურებ. ვუყურებ ყვავილებს. ცოტა უცნაურ რაჭერს, მაგრამ უყურებ, აი ყველაფერს უყურებ იდეაში, ტელევიზორსაც რაღაც დოზით, მაგრამ უფრო მომწონს ბუნების ყურება რა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიზუალსაც მივაქციოთ ყურადღება, რას უყურებთ ხოლმე. თუ ხშირად უყურებ ყვავილებს, ხშირად უყურებ ზღვას, ხშირად უყურებ ცას და ხშირად უყურებ იმ სილამაზეს, რაც ღმერთმა შექმნა, რა თქმა უნდა, ტვინიც და სხეულიც ძალიან სასიამოვნო და სასარგებლო ვიბრაციებს იღებს და ძალიან კარგად მუშაობს როგორც ხორცზე, ასევე სულზე. ცხოვრობ. ცხოვრობ დროებით. ალბათ რაღაც მონაკვეთი. ცხოვრობ დროებით ამ სხეულში.
ვღერი მხოლოდ აბაზანაში და კარგად როცა ვარ მთვრალი. ანუ სხვა შემთხვევაში თავს უფლებას არ ვაძლევ, მით უმეტეს თუ სხვებიც არიან გარშემო, რომ ჩემი სიმღერით გავანებიო, რომ ესე ლაითად რო ვთქვა და არ ვაწყენინო ჩემ თავს. ვასრულებ ყოველ შემთხვევაში ჯერ ვეძებ და მერე ვცდილობ რომ შევასრულო ის მისია, რაც სამყარო მოგვანიჭა ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს. დავდივარ ფეხით ბოლო პერიოდში დიდი სიამოვნებით და ასევე ორთვლიანი ტრანსპორტით, სკუტერით და ძალიან პრაქტიკული რაღაც არის. ვფიქრობ, რომ ბათუმიც იდეალური ეს არის ქალაქი მაგისთვის, რომ სკუტერით იარო და თბილისში განსაკუთრებით ეს საცობები რომ მომრავდა და რაღაც, მოკლედ დავდივარ ფეხით ბევრს და ორთვლიანი ტრანსპორტით, სკუტერით. TVS იუპიტერით ხოთაშორი. ვერიდები კონფლიქტურ სიტუაციებს და აი მესამე განყოფილებას რა, სუფრის მესამე განყოფილება ხო არის, რომ ჯერ ისა და დაჯექი ჭამე რაღაცა, მეორე ეს ჩაეხუტე მიყვა და მესამე რო გრძელდება, აი მაგას ვერიდები ხოლმე. თამაშობ FIFA-ს PlayStation-ზე და Xbox-ზე. ეთაყვანები. ანუ თაყვანს ვცემ ხო? თაყვანს ვცემ სამყაროს და ღმერთს. მიყვარს. მიყვარს. მიყვარს სიყვარული ჩემ თავში რა, იდეა შეიძლება ცოტა ახლა შეიძლება დავაბნია ვიღას, მაგრამ შენ რო გიყვარს რაღაც, ეს არ არის თქვა სხვა ადამიანის დამსახურება რა. ნუ იმისიც არის რა, იმას არ უკარგავ დამსახურებას, მაგრამ შენ რო რაღაც გიყვარს, ეს არის მდგომარეობა, როცა შენ თავში პოულობ სიყვარულს და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ მიყვარს, როცა ხარ სიყვარულის კაცი და მოკლედ სიყვარულს აყენებ პირველ ადგილზე. ვოცნებობ, რაღაცებზე ვოცნებობ ხოლმე, არ დაგიმალავ, რომ არ ვოცნებობ. ვოცნება ძალიან მაგარი რაღაც არის. ვოცნებობ რეალურ რაღაცებზე. ვოცნებობ შვიდ წყნარ სიყვარული ციკეთი ცავსე ცხოვრებაზე. და რა თქმა უნდა, ანუ მატერიალურ რაღაცებზეც ვოცნებობ, ხა არ მინდა ვინმე ისე გაიგოს, აი ძალიან სხვა სადღაც ვარ გაჭრილი, მაგრამ რა თქმა უნდა იმის ფარგლებში, რაც მე მჭირდება და გამაბედნიერებს და სიკეთის და სიყვარულის სახელით, თორე რაღაც აი ესეთი ის გეგმები არა მაქვს, რომ აი თქვა მატერიაზე ის ვარ რა. ანუ ვოცნებობ, მოკლედ ბოლო პერიოდის თემა არის რა, ვოცნებობ რომ და თან ვფიქრობ და თან ვმუშაობ მაგ საკითხზე, რომ მოკლედ ეხლა რა სახლში ცხოვრობ ჩვენი ოჯახი, მოკლედ ესეთია რა, პატარა არის და ვეღარ ვეტევით რა, დანიც გაიზარდა და მინდა რომ რაღაცნაირად გავფართოვდეთ და შემოვაშენო მოკლედ, და ეგ არის ჩემი ბოლო პერიოდის ოცნებაც, ფიქრებიც და მიზანიც. ვფიქრობ. ვფიქრობ. ვფიქრობ ბევრს ხოთაშორის. ვფიქრობ ყველაფერზე. ტვინი ისეთი ორგანოა ჩვენი, რომ შეიძლება შენ და დამოუკიდებლადაც იფიქროს რა, და ბოლო პერიოდში მქონდა ის, რომ ზედმეც ვფიქრობდი და მაგას კარგი შედეგი არ მოაქვს და ვფიქრობ, რომ ზედმეტი ფიქრი მავნებელია. მაღიზიანებს. აღარ მაღიზიანებს რაღაცები ბოლო პერიოდში. ანუ ეგ ის ფაქტორი ამოიღე ჩემი ცხოვრებიდან. უბრალოდ ერთადერთი შეიძლება გაღიზიანებულად ვიგრძნო თავი, როცა ძამშია. ვგრძნობ. ვგრძნობ. ვგრძნობ ნამდვილად საკუთარ თავს. ვგრძნობ რა
კეთილგანწყობილი არის სამყარო ჩვენს მიმართ და საერთოდ არ არის ჩასაფრებული და საერთოდ არ უნდა ჩვენთვის ცუდი რაღაცეები და გრძნობ როგორ ას მაგად გიბრუნებს თუნდაც რაღაცა პატარა სიკეთეს ან პირიქით. მეშინია. მეშინია, შიშიც ისეთი ფაქტორი არის, რომელიც ადამიანს ხელს უშლის. რაღაც ალბათ ინსტინქტების დონეზე შიში საჭიროა რომ გქონდეს, რა ვთქვათ, არ გადმოواردეთ სადაციდან არ ჩავიძიროთ ან რაღაცა იმიტომ აქვს ეს გრძნობა ადამიანს, რომ ალბათ ჭირდება და იმიტომ შექმნა ღმერთმა ესეთი, მაგრამ პოპერჩი ცდილობ, რომ შიშის გრძნობისგან საერთოდ გავთავისუფლდე და ყველას გირჩევთ მაგას, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბლოკი არის ცხოვრებაში, რაც ხელს გვიშლის განვითარებაში შიში. ვიცი. ვიცი ისო არაფერი არ ვიცი ნამდვილად. რაც უფრო ბევრი იცი, მით უფრო იცი, რომ არაფერი არ ვიცი. არ ვიცი. არ ვიცი თითქმის არაფერი რა. ანუ თითქმის ყველაფერი არ ვიცი უბრალოდ რა, ანუ. იმიტომ რომ ალბათ ჩემი აზრით იმხელა და ისეთი უსასრულოა ეს სამყარო და ეს ცხოვრება, რომ ალბათ რაღაცა შეიძლება 1% ვიცოდეთ და გვესმოდეს მაგ ყველაფერს. შემიძლია. შემიძლია. შემიძლია მთელი დღე ვიყო წამოწოლილი ბუნებაში, მაგალითად, დიდი სიამოვნებით და დაუთმო ეს დღე მედიტაციას მაგალითად და თუ მაგის საშუალება და დრო მაქვს ხოლმე, თქვათ, იქიდან გამოდინარო სამსახურის საქმეები რაღაც, სულ აკეთებ ხოლმე და ყველას ურჩევ, რომ ბუნებასთან კონტაქტი და განმარტოვება არის ძალიან კარგი რაღაც განვითარებისთვის. არ შემიძლია. არ შემიძლია პიანინოზე დაკვრა მაგალითად. კი ვიცი რაღაცები, მაგრამ აი ხო იცი, აი ან გიტარაზე რა სუფრასთან რა აი ბიჭები ხო იცი რა თავზე შემოიტარებენ ხოლმე და რა საიგრე არ შემიძლია. სხვათა შორის ძალიან მომწონს და დიდი სიამოვნებით მეცოდინებოდა, მაგრამ არ შემიძლია. მეგობრობ. მეგობრობ ბოლო პერიოდში ცხოველებთან ძალიან კარგი მეგობრობა გამომდის და ადამიანებთან თავისთავად და სამყაროსთან ზოგადად. ვაპატიებ. ვაპატიებ. კი, ვაპატიებ რა, ზოგადად მაგას გაგრძელებას აღარ ჭირდება რა, ანუ ვაპატიებ. მინდა რომ ესე მოკლედ დავამთავრო ეგო. ვაპატიებ აუცილებლად. ტირი. ტირს რაც შეეხება ვტირი ფილმებზე. აღონდი ხშირად არა რა, მაგრამ შემიძლია ფილმზე ვიტირო. ფილმის გარდა სხვა დროს ბოლოს როდის ვიტირი არ მახსოვს. მაგრამ ის გავაცნობიერე, რომ სამყაროსგან ისევე გვაქვს და ღმერთისგან, თქვათ, ტირილი, როგორც სიცილი და თქვათ, ეს სისტემა არ არის, რომ ბავშვი არ უნდა დააკომპლექსო, რომ ნუტირი ხარ, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არავის თავზე არ ვახო, რომ აი ნუტირი ხარ, გოგო ხო არა ხარ თუ რაღაც ეგეთი, იმიტომ რომ ტირილსაც უნდა დაუმუღამოს, გაუგოს ბავშვმა ჩემი აზრით, რომ რა ხილია ვაფშე, რისთვის არსებობს და ძალიან კარგი, ალბათ ქალები თითქოს იმიტომ ცოცხლობენ საერთოდ, რომ უფრო მეტი ტირილი შეუძლიათ და ტირილი არის ის თემა, რომ ალბათ რაღაცა დაგროვილი ენერგია უარყოფითი გამოდის გარეთ მაგ ხერხით და თავისუფლდებიან და რატომაც არა. ვიცინი. ვიცინი, ამბო ადრე იყო რაღაც ისეთი მითი, რომ თითქოს არ ვიცინო და მართლა არ ვიცი, მე რა დავაკვირდი. რაღაც გამოხატვის უნარი არ მქონდა, შინაგანად კი მეცინებოდა, მაგრამ რაღაც ისეთი სახე მქონდა ცოტა რა. შეუპოვარი. ხო და ეხლა ამბო დროს უფრო ბევრს ვიცინი ხოლმე და სიცილი ძალიან კარგია. ვეძებ. ვეძებ ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტების ძიებაშიო. ღირსი ვარ. ღირსი ვარ ყველაფრის, რაც ჩემს გარშემო ხდება. უსამართლოდ არავის არაფერი არ ემართება არასდროს.